საუბარს უკვე სამინისტრო კორპორაცია ევექსის გენერალ დირექტორთან ნიკოლოზ გამყრელიძესთან ერთად ვაგრძელებთ. საღამოშიოს ბატონო ნიკოლოზ, მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა, მოგესალმებით, მიესალმებით. ბატონო ნიკოლოზ, დასაწყისში ზოგადად კითხავთ, როგორ აფასებთ საყოველთაო ჯანდაცვის მიმართულებით დაგეგმილ რეფორმებს, რა არის თქვენი შეფასებით მთავარი გამოწვევები და რამდენად სწორად მიდის ჯანდაცვის სამინისტრო? დღეს შეხვედრა იყო, საკმაოდ გაფართოებული შეხვედრა იყო, სადაც ორი საკითხი გაჟღერდა. ერთი იყო პირველად ჯანდაცვის რეფორმის დაწყებასთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ ძალიან მივესალმებით, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ქვეყანა ახალ ველოსიპედს ვერ გამოვიგონებთ და პირველად ჯანდაცვის რეფორმა, მე რომ კითხო, აქამდეც იყო და დასაწყები და იმ მიმართულებით, რაზეც მინისტრის მოადგილე საუბრობდა, თუ სწრაფად ვიმოძრავებთ, ეს ფიქრობ იქნება ძალიან დიდი შეღავათი სახელმწიფო ბიუჯეტისთვის, ჯანდაცვის სამინისტროსთვის და ასევე უკეთესი ხარისხი ჩვენი მოსახლეობისთვის, უფრო მეტი პრევენცია და შესაბამისად უფრო ნაკლები ჰოსპიტალიზაცია, ამიტომ ჩვენ ასე ვთქვათ ამას მივესალმებით და მაქსიმალურად ხარს დაუჭერთ პირველად ჯანდაცვის რეფორმას, რომ სწრაფად განხორციელდეს. ასევე იყო საუბარი რეგულების სააგენტოს ახალ გეგმებზე. იქ პირდაპირ იყო ნახსენები სელექტიური კონტრაქტირება გარკვეულ სპეციალობებში, რაზეც ჩვენ უკვე დიდი ხანი ასე ვთქვათ საუბრობ და აქაც ასე ვთქვათ სრული მხარდაჭერა არის ჩვენი, არამარტო ჩვენი სექტორის მხრიდანაც, რომ მოხდეს სელექტიური კონტრაქტირება და ანუ მარტივ ენაზე რომ თქვას, დაკონტრაქტდეს ისეთი კლინიკები, რომელიც აღწვდიან მაღალი ხარისხის მომსახურებას ჩვენ მომხმარებლებს და თავისთავად სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრები უფრო ეფექტურად იყოს. ბატონო ნიკოლოზ, გასაგები რომ პირველადი ჯანდაცვის რეფორმა არის მნიშვნელოვანი, სახელმწიფოს აქვს თავისი ცხადია მიზნები და ამოცანები, მათ შორის ბიუჯეტთან მიმართების, მათ შორის მოსახლეობისთვის სერვის მიწოდების კუთხით. კერძო სექტორის ჩართულობას რა ნაწილში ხედავთ, უფრო პროაქტიული სად უნდა იყოს თქვენ და რეკომენდაციები თუ გაქვთ უწყების მიმართ ამ რეფორმის ფარგლებში? ან შენიშნები. კერძო სექტორის ჩართულობა არის სრულად პარტნიორული, ანუ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, როდესაც ახლა წინა ჩართვაში მინისტრმა ბრძანა, რომ დღეს მიმწოდებლის ხარეს ძირითადად დგას კერძო სექტორი, ხო? ეს იქნება პირველად ჯანდაცვა თუ ჰოსპიტალური სექტორი. ფაქტიურად ჯანდაცვის სერვისების მიწოდება დღეს საქართველოში ხდება კერძო სექტორის მიერ. შესაბამისად, კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჯანდაცვის სამინისტრო და კერძო სექტორი მიმწოდებლები აქ არიან, თანაბარი პარტნიორები, რომელთაც ერთად უნდა გააკეთონ ეს ყველაფერი და მიზანიც, მე ვფიქრობ, რომ ერთი უნდა იყოს და ამ მიზნისკენ ერთად უნდა ვიაროთ. დიახ, თქვა რომ ეკადენეტიკაზე თქვა რომ ზერმეტად კომერციული ინტერესებიც აქვს ზოგიერთ კლინიკას. ამ ნაწილში ასე თქვა თქვენი შეფასება როგორია? მან მოუწოდა კლინიკებსო მეტად იზრუნ რეინვესტირებაზე და ტექნოლოგიურ განვითარებაზე და არა კომერციალიზაციაზე და მოგების მიღებაზე. ჯანდაცვა ზოგადად ბიზნესია, კომერციული, მითუმეტეს კერძო სექტორში მყოფ კომპანიები არიან მომგებიანი ბიზნესები, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ მათ უნდა იზრუნონ რეინვესტიციაზე და მე რამდენიც ხედავ, ზრუნავენ. ამ ხელა ინვესტიცია ჯანდაცვაში, რაც გაკეთდა ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში, არ მგონია რომ გაკეთებულიყო როდისმე საქართველოში, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ბიზნესი, რომელსაც თავისთავად აქვს თავისი სოციალური პასუხისმგებლობა და ტვირთი, იმიტომ რომ საქმე ეხება პაციენტებს, თუმცა აქვს თავის კომერციული ინტერესებიც. კი ბატონო, 520 დაგენებასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ორივე უნდა იყოს, ეს ორივე უნდა იყოს ძალიან კარგად დაბალანსებული. კი ბატონო, 520 დაგენებასთან დაკავშირებით, როგორი მოლოდინები გაქვთ თქვენ, შეიძლება თუ არა განფასება? და გეგმიურ ოპერაციებზეც ბარემაკოჩა გეკითხებით, აკეთებს თუ არა ევექსი გეგმიურ ოპერაციებს? ევექსი განაგრძობს გეგმიური ყველანაირი ოპერაციის და ყველანაირი ჩარევების კეთებას, როგორც აქამდე აკეთებდა. რაც შეეხება 520 დადგენილებას, 520 დადგენილებას, როგორც იცით, შეიქმნა საყოველთაო ჯანდაცვის საბჭო, ჩვენგან იყო მოთხოვნილი გარკვეული ინფორმაცია, რომელიცაც თუ ჩვენ სამინისტროს მივაწოდეთ ჩვენი გათვლები, ახლა ველოდებით სამინისტროსგან უკავშირს ამ გათვლებთან დაკავშირებით და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის ხარვეზები, რაც არსებობდა, ერთობლივი ძალის მოდ გამოსწორდება. მადლობა ნიკოლოზ გამყრელიძე, სამედიცინო კორპორაცია ევექსის გენერალური დირექტორი იყო საქმის კურსის სტუმარი.